41 წლისა ვარ და ეხლა მივხვდი, რომ როდესაც ხარ 20 წლის, ფიქრობ, რომ დრო ბევრი გაქვს. ძალიან ბევრი დრო გაქვს და შეგიძლია უსაქმეოდ ატარო ყველაფერი. უდარდელად იყო. შუა დღემდე იძინო და ასე შემდეგ. 30 წლისა რო ხდები, რომ რა ისე, მაგრამ დრო კიდე გაქვს. აი 40 წელს რო გადასდები, ჩემსავით. ხო, მერე უკვე ხვდები, რომ ისე საშინელება ის კი არა, რომ აი სიბერე მოდის სადღაც 20 წელიწადში, ხო, 25 წელი, მისთვის როგორ? მაგალითად, ჩემთვის სიბერე ეხლა, რა ვიცი, ძნელი წარმოსადგენია 60 წელს. უბრალოდ ის არის, რომ უკან რო გადაიხედები, იცი, რომ ცოტა სხვანაირად ალბათ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, ცოტა სხვანაირად წაიყვან ცხოვრებას, ცოტა მე დროს დაუთმობდი თვითგანვითარებას. ზოგადად ესეა, რაც უფრო განათლებაში ხარ, რაც უფრო მეტი იცი, რაც მეტ სწავლობ, მით უფრო მეტად კომფორტულია შენი ცხოვრება მომავალში. ხო და შენ ახლა თუ უყურებ ამ ვიდეოს, ახალგაზრდებებზე მაქვს ლაპარაკი. გადახედე, გააქვს შანსი, რომ იმდენად გამოასწორო შენი ცხოვრება, რომ მომავალი გქონდეს უდარდელი. მაგრამ მთავარია განვითარება და სწავლა. მე ესე ვფიქრობ. ის ადამიანები, ვინც იძახიან, რომ ხელფასი არ მაქვს და არ უნდა იყოს მეტი ხელფასიო, მას დავიჯერო. იმას მეტი უნარები სჭირდება და მეტი განვითარება, რომ გქონდეს ასე, რომ შენც განვითარდი მეტად, რომ მასზე საწუწუნად საქმე არ გქონდეს. კარგად იკავე.